ეთერშია კურიერი 3 საათზე. ახალ ამბებს თამარ ურუშაძე გაგაცობთ. საზოგადოების თანასწორ უფლებიანი დაცულობით საქართველო მსოფლიოში 33 ადგილზეა და დიდი შვიდეულის 4 ქვეყანას უსწრებს. გლობალური დემოკრატიის საერთაშორისო შეფასებელი ორგანიზაცია დემოკრატიის მრავალფეროვნების ინდექსით საქართველო შეფასების 100%-იანი სისტემით 84.9% მიიღო. თანასწორ უფლებიანი დაცულობის ინდექსი იკვლევს, რამდენად ეფუძნება თანასწორობას სახელმწიფოს მიერ სოციალური ჯგუფების უფლებებისა და თავისუფლებების დაცვა. საზოგადოების თანასწორ უფლებიანი დაცულობით საქართველო მსოფლიოში 33 ადგილზეა და დიდი შვიდეულის 4 ქვეყანას უსწრებს. ინდექსის მიხედვით საქართველო შეფასების 100%-იანი სისტემით 84.9% მიიღო და მსოფლიოში 33 ადგილზე გავიდა. საქართველო რეიტინგში უსწრებს ევროკავშირის ყველა კანდიდატს, ნატოს ან და ევროკავშირის წევრ 17 ქვეყანას, დიდი შვიდეულის 4 სახელმწიფოს და სხვადასხვა განვითარებულ ქვეყნებს, ამერიკის შეერთებულ შტატებს, კანადას, დიდ ბრიტანეთს, საფრანგეთს, ესპანეთს, პორტუგალიას, ლიეტუვას, ხორვატიას, საბერძნეთს, სლოვაკეთს, რუმინეთს, ბულგარეთს, უნგრეთს, თურქეთს, ისრაელს, სამხრეთ კორეას. საერთაშორისო ორგანიზაციის მონაცემებს და საქართველოს გაუმჯობესებულ პოზიციებს თბილისში პოლიტიკოსები აფასებენ. ოპოზიციას კვლევის არ სჯერა. უმრავლესობა კი ამბობს, რომ ეს არის კიდევ ერთი დასტური, რომ საქართველო ყველა მიმართულებით ვითარდება და პასუხი უარგუმენტო კრიტიკაზე, რომელიც მაგორც მათი განცხადებით როგორც შიგნით, ასევე ქვეყნის გარედან ისმის. ჩვენი ყველა, უკლებლივ ყველა სტრატეგიული პარტნიორი, მოკავშირე, კეთილმოსურნე სახელმწიფო, იქნება ევროკავშირის სახელმწიფოები თუ ამერიკის შეერთებული შტატები. ამბობს, რომ ბოლო 2 წლის განმავლობაში ქვეყანაში მოხდა დემოკრატიული პროცესების უკუსვა. შესაბამისად, რაზე ვლაპარაკობ? აი ამ რაღაც ინდექსებით, რომლებიც ახლა გამოჩეკილი ორგანიზაციების მიერ ქვეყნდება, მე კიდე ერთხელ ვამბობ, არ ვიცი ეს ორგანიზაცია. საქართველოს მოქალაქეების აზრს დაახმევს, ვერ შეატრიალებს. ეს კიდევ ერთი, ასე ვთქვათ, დამოუკიდებელი, მიუკერძოებელი კვლევის შედეგი არის, რომელიც აჩვენებს, რომ საქართველოში ნამდვილად არის თავისუფლების, დემოკრატიის მაღალი ხარისხი. როდესაც შენ ესეთი მაღალი ინდექსი გაქვს, ნიშნავს, რომ ქვეყანას განვითარების მაღალი პროგრესი აქვს ყველა მიმართულებით. ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ერთი არის ის რეალური მდგომარეობა, რა რეალურ მდგომარეობაშიც იმყოფება ჩვენი ქვეყანა, და მეორე არის ის მიკერძოებული პოლიტიკური განცხადებები ხშირად, რომელიც ჩვენი ქვეყნის მიმართ არაობიექტურად კეთდება ხოლმე. მიგრაციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა ივლისში ქვეყნიდან გააძევეს სხვადასხვა ქვეყნის 35 მოქალაქე. ნაწილმა ქვეყანა ნებაყოფლობით დატოვა, ნაწილმა იძულების წესით. მათ შორის იყვნენ აზერბაიჯანის, ირანის, თურქეთის, ჩინეთის, უზბეკეთის, ნიგერიის, ეგვიპტის, ინდოეთის, იორდანიისა და ირლანდიის მოქალაქეები. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიგრაციის დეპარტამენტი ქვეყანაში უკანონო მიგრაციის წინააღმდეგ ბრძოლაზე პასუხისმგებელი ორგანოა. პატრონების ყველაზე მასშტაბური გაცვლა ცივი ომის შემდეგ რუსეთმა და დასავლეთმა 24 მსჯავრდებული გაცვალეს. მათგან 16 შტატებში, 8 კი რუსეთში დაბრუნდა. აეროპორტებში პატიმრებს, როგორც ვაშინგტონში, ისე მოსკოვში პირადად პრეზიდენტები დახვდნენ. პროცესში ჩართული იყო გერმანია, პოლონეთი, სლოვენია, ნორვეგია და თურქეთი. ცნობილია, რომ გათავისუფლებულებს შორის არის ოსტრი ჟურნალისტი ევან გერშკოვიჩიც, ამერიკის ყოფილი საზღვაოქვეითი პოლ უილოვანი, რადიო თავისუფლების ჟურნალისტი ასუ კურმაშევა, რუსი პოლიტპატიმრები ვლადიმერ კარამურზა, ილია იაშინი, უფლებადამცველი ოლეგ ორლოვი. რუსეთში დაბრუნდა საქართველოს მოქალაქისა და ჩეჩენთა საველე მეთაურის ზელიმხან ხანგოშვილის მკვლელიც, ვადიმ კრასიკოვსა და სხვა ჯაშუშებს მალე პუტინი ერთგულებისთვის სახელმწიფო ჯილდოს გადასცემს. რუსეთს მათი პატიმრობისთვის არანაირი კანონიერი მიზეზი არ გააჩნია. მათი დაბრუნება კი შვებაა ყველა ჩვენგანისთვის, ოჯახებისთვის თუ კოლეგებისთვის. ეს გარიგება დიპლომატიისა და მეგობრობის შედეგია. მასში რამდენიმე ქვეყანა იყო ჩართული. ისინი კომპლექსურ და რთულ მოლაპარაკებებს ჩემი თხოვნით შეუერთდნენ და მათ პერსონალურად ვუხდი მადლობას. რუსეთმა გამოუშვა 16 პატიმარი, მათ შორის 4 ამერიკელი. გათავისუფლებულებს შორის არიან რუსეთის მოქალაქე პოლიტპატიმრები, რომლებიც პუტინის კრიტიკის გამო დაისაჯნენ. ეს შეთანხმება არ შედგებოდა ჩვენი გერმანელი, პოლონელი, სლოვენიელი, ნორვეგიელი და თურქი მეგობრების გარეშე. ყველაფერი კი იმის დასტურია, თუ რატომაა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ყავდეს მეგობრები მსოფლიოში, ვის ინდობაც შეგიძლია. ჩვენი კავშირი ჩვენს მოქალაქეებს უფრო უსაფრთხოს ხდის. პირველ რიგში მინდა ყველას მოგილოცოთ სახლში დაბრუნება და მინდა მოგმართოთ მათ, ვისაც პირდაპირი კავშირი გაქვთ სამხედრო სამსახურთან.
მადლობას გიხდით ერთგულებისთვის საკუთარი ფიცის, ვალისა და სამშობლოს წინაშე, რომელიც მას არასოდეს ერთი წუთითაც კი არ დავიწყებია და აი სახლში ხართ. ყველაფერი ეს სახელმწიფო ჯილდოთი დაგიფასდებათ. ჩვენ ერთმანეთს კიდევ შევხვდებით და თქვენს მომავალზე ვისაუბრებთ. მადლობა და გიოცავთ. What's remarkable about this prisoner swap? Ატიმრებს შორის საგრძნობია მორალური ასიმეტრია. რუსულ მხარეს დაუბრუნდნენ ჰაკერები, აგენტები, მკვლელობაში ბრალდებულები და სამოდამო პატიმრობა მისჯილები. მეორე მხარეს კი ძირითადად ჟურნალისტები, უფლებადამცველები და ომის წინააღმდეგი აქტივისტები არიან. ფიქრობ პუტინს სურდა ეს შეთანხმება ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნებამდე განეხორციელებინა, რადგან მიუხედავად იმისა, რომ პრეზიდენტად ტრამპს ამჯობინებს, გამოცდილება გვიჩვენებს რომ ტრამპი მას გაცილებით მეც პირდებოდა ვიდრე აძლევდა. ამავდროულად ეს შეთანხმება აძლიერებს დასავლეთის იმ ნაწილს, რომელიც უკრაინასთან სამშვიდობო მოლაპარაკებების დაწყებას უჭერს მხარს. ამ საკითხში ორი იდუმალებაა. რატომ ამ მასშტაბის გაცვლა და რატომ ახლა? ეს უკანასკნელი უფრო დიდი შეკითხვაა. ლოგიკურად ისინი ახლა ადმინისტრაციას უნდა დალოდებოდნენ. ორი ახსნაა. მათ სურდათ ამით ვინმეს მხარდაჭერა, თუმცა კამალა ჰარისი ნაკლებად მგონია. საინტერესო იქნებოდა იმის ხილვა, რომ დონალდ ტრამპი ყოფილიყო ამ გაცვლის შუამავალი და სწორედ მას მოეხერხებინა პუტინის ამაში დარწმუნება. ეს ხომ მისი მხარდაჭერისთვის სასიამოვნო ჟესტი იქნებოდა. შეწყვეტეთ საქართველოსთან როგორც შტატების და დასავლეთის ქმნილებასთან მოპყრობა. ამ სათაურით სტატიას აქვეყნებს ამერიკული გამოცემა Responsible Statecraft. ვრცელი სტატია საქართველოში მოახლოებულ არჩევნებს ეხება. ავტორი წერს, რომ ქართული პოლიტიკა ასახავს იმას, რასაც CIA-ის დირექტორი უილიამ ბერნსი უწოდებს შუალედურ პოზიციას, რომელიც არც რუსეთისა და არც დასავლეთის დაქვემდებარებაში არ არის და განსაზღვრულია იმით, რა წარმოადგენს საქართველოს ეროვნულ ინტერესებს. ტექსტში ნათქვამია, რომ საზოგადოებრივი აზრის გამოკითხების მიხედვით დღეს ქართულ ოცნებას გაცილებით მეტი მხარდაჭერა აქვს, ვიდრე რომელიმე ცალკეულ ოპოზიციურ პარტიას. დასავლელ ოფიციალურ პირებს უნდა ახსოვდეთ, რომ ოპოზიცია 2020 წლის არჩევნებზე სამტკიცებდა, რომ გაყალბდა, წერს ავტორი. დასავლურმა მთავრობებმა უნდა გააცნობიერონ, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებსაც ისინი საქართველოს შესახებ ინფორმაციის მიღებისას ეყრდნობიან, უმეტესად მჭიდროდ არიან დაკავშირებული ქართულ ოპოზიციასთან და დასავლეთისგან ფინანსდებიან, წერია სტატიაში. აუცილებელია, რომ დასავლელმა პოლიტიკოსებმა ქართული რეალობა გაითავისონ, რადგან თამამად შეიძლება ვიწინასწარმეტყველოთ, რომ ოქტომბრის ბოლოს საქართველო ჩავარდება მძიმე პოლიტიკურ კრიზისში, რომელშიც ღრმად იქნებიან ჩართული ამერიკის შეერთებული შტატები და ევროკავშირი. საპარლამენტო არჩევნები საქართველოში 26 ოქტომბერს არის დაგეგმილი და იმ ქართველებში, ვისთანაც ვისაუბრე, საყოველთაო აზრია, რომ თუ ხელისუფლება გაიმარჯვებს პროდასავლური არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ მხარდაჭერილი ოპოზიცია, შედეგების გაყალბების ბრალდებით მასობრივ საპროტესტო მოძრაობას დაიწყებს, რითაც ქართული ოცნების მთავრობის დამხობას შეეცდება. ბოლო განცხადებებით თუ იმსჯელებთ, დასავლური ინსტიტუტების უმეტესობა ავტომატურად დადგება ოპოზიციის მხარეს. დასავლეთმა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების გამოცდილებაც უნდა გაიხსენოს, როდესაც ოპოზიცია ამტკიცებდა, რომ შედეგები გაყალბდა, თუმცა დასავლელი დამკვირვებლები მიუთითებდნენ, რომ არჩევნები თავისუფალ გარემოში ჩატარდა და შედეგად ქართულმა ოცნებამ უმრავლესობა მოიპოვა. არჩევნები თავისუფალი იყო და ქართულმა ოცნებამ ძალიან დიდი უმრავლესობით გაიმარჯვა. დღეს საზოგადოებრივი აზრის გამოკითხვების მიხედვით ქართულ ოცნებას გაცილებით მეტი მხარდაჭერა აქვს, ვიდრე რომელიმე ცალკეულ ოპოზიციურ პარტიას. დღიდან 8 აგვისტოს ჩათვლით ანაზღაურებად სტაჟირებაზე კონკურსი ცხადდება. შერჩევის მთავარი კრიტერიუმი აკადემიური მოსწრება იქნება. კონკურსი ორ ეტაპად ჩატარდება. ანაზღაურებადი სტაჟირების შესაძლებლობა 3000-მდე კურსდამთავრებულს ექნება. პროგრამას საბოლოო სახე გვაქვს, შესაძლებელია იქნას შეუმუშავეთ პრემიერის ინიციატივით უნიკალური სტაჟირების, ანაზღაურებადი სტაჟირების პროგრამა. შეთავაზებულია კონკურსანტებისთვის ყველა სახელმწიფო უწყება, ყველა სამინისტრო, მათი საქვეუწყებო დაწესებულები, მათ შესაძლებლობა აქვთ აირჩიონ რამოდენიმე უწყება პირველი სექტემბრიდან 4 თვის განმავლობაში 3000-ზე მეტი ჩვენი ახალგაზრდა უკვე დაიწყებს ანაზღაურებად სტაჟირების პროგრამას, ეყოლებათ თავიანთი მენტორები ადგილზე, შეძლებს და გვარად შეეცდებიან ყველანაირად ხელი შეუწყონ როგორც გრაფიკში, ასევე სამუშაოს ათვისებაში.
Ենգիստերծուադիս գարդեցոլեպիս գամում ծուխարաբած գամուտքում սկարտուլեցնովի սապատիոտ համջդոմարը։ Կավցոլդա բիդիրա Եվանիշուլիս դա իկատրին է խոտելիցիս սամձիմրիս էրելի։ Հրման ծուխարաբած գամուխատ Ամերիկիս ինպեկցիուր դավադեպատ է սազուկադեղովիս ձյուրի։ Կամրջով ուլիա միսի ռոլի սակարտուլոս միար կովիտ սխրամետիս պանդեմիս արմատ է բուղատ մարդվաշի։ Պատոնի տենգիզի կոլիգեպտան էրթատ խողթույս իդգա կարտուլի սազուկադեղովիս Սախմցիպո ուսորդխովիս համսախուրիս դարսը բիդան ծխրացլի սախսանիշնավա դուցխովիս սպեծյալուրի օպերացիապիս դեպարտամենտիս բազածը սաչյոնելլ սացրութնելի գոնիցիապադա դաջիլդոյովի սերեմոնիա գայիմարտա Կոնտրտերորիստոլի օպերացիապիս ամդենիմե կոնպոնենց, կամուկանելուլի իխոր ամդենիմ էրթեուլի ճավշան տրասպորտի օրի դա բերտն պրենի, գրիգոր լիլուաշումա մեպձոլեպի դա աջիլդովա։ Պրոպեսիուլ դգեմի ուլոցետ սախենցիպը ուսապտխեմիս ամսախորիս սպեծյալ ուրի օպերացիևիս ծենց, ռոմելից կախլավտ կոնտերորիստուլի միզնեմիստվիս արսեպուլի էրտերտի էլիտարուլի կետանապոպի, ռոմելից աչյոնեպս մոմզադեպիս տա սապձոլով կանցովիս ումաղլես դոնես, կմաղոպիլեպի վարդ մատի մոմզադեպիս դոնիտ, տանակոպմակու աչյոն է իմի տիրևուլի սենարևի սապձոլով մոգմեդեպեպիսա, ռոմելից ագմաղոպիլեպս ստանդարտեպս մասը դագիսրեպուլին էպիս միերի սապձոլու դավալևի շեսասրուլ է բլատ։ Սարմոտգենի լիկրան անտի տերոլուստիր ոպերացիս ռամոդենիմի կոմպոնետի, մաչորիս սպեծյալուրի տեկնիկիսադա սպեծյալու Ուգրայնաշի ոմի գրձլդը բասա ուկոպացիոտ զալեմի պոքրովսկիս մի մարդուլեմիտ միցևետ։ Ումիսկուլայիս ամերիկուլի ինստիտութիս շեպասեմիտ պրոցես ուգրայնուլի սաջարիսո շեներտեմիս սիմցիրը դա ռելի էպիուծ խոպսխալ Ես բոլոմ իսրայալիս մի մարդուլաբի թատովիտ բալիստիկ ուրի ռակետա գավուշվա, դաշավուլաբի առարիան։ Տերորիստուլի օրգանիսացիիս գանցխադաբի տեսիկ ոպ ասուխ իսրայալիս սարակետո թավդասխմազե Սոհաշի տերորիստուլի օրգանիսացիա համասիս պոլիտիկուրի լիդերիս, իսմայլ հանիես դակրձալույս ծերեմոնիա միմ դինարևս։ Մի ուխադավոդ իմսարոմ խատարմա սամգլուբիարով ծերեմոնիածի ախլուաղմուսավոլությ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  Իսրայել մագարձոլա վիդեո ռոմլչից մատի ինպորմացիիտ չանս իերիշի իմ ադգլզ է սադաց համասի սամխեդրո մետավորի Մուհամը դեպի իմ ալեպոտա։ Սախալի կիդեո էրտխլ ացխադեպսրոմ շույդի օգտոմբրիս տերակտիս մումզադեպաշի
Antony Blinken ma Venezuela sarchenebshi opozitsiis gamarjoba iqiara da opozitsiis liders Edmundo Gonzales tsarmatebuli sarchevno kampaniis chatareba miulotsa. Sakhmtsipo departamentis ganxadebashi tseria rom sarchevno komissiam romeltsats Nicolas Maduro akontroleps mtsdari shedegebi gamoatsxada romeltsi argentineli khalkhis nebas arasakhavs. Sakhmtsipo mdivnis ganxadebit akhla Venezuelashi khelisuflebis gadabarebis droa romeltsi pativisemisa da simshvidis pirobebshi unda mimdinareobdes. Venezuelashi saprezidento archenebis shemdeg samokhalko და პრესვირება მიმდინარეობს. ოპოზიცია მესამე ვადით არჩეულ ნიკოლას მადუროს არჩევნების გაყალბებაში აღნიშნავს. მადურომ ოპოზიციის ლიდერების დაპატიმრების ბრძანება გასცა და მომიტინგეების დასაშლელად ჯარი გამოიყვანა. დაღუპულია 11 ადამიანი. დიდი ბრიტანეთში ბრალი წარუდგინეს მოზარდს, რომელმაც სამი ბავშვი მოკლა და 8 ადამიანი დაჭრა. 17 წლის ბიჭი ბავშვთა ცეკვის სტუდიაში შეეჭა და იქ მყოფ პირებს თავს დანით დაესხა. მას სამი მუხლით ედავებიან, ეს არის განზრახ მკვლელობა, თავდასხმა და ცივი იარაღის უკანონო თფლობა. თავდასხმის შემდეგ ბრიტანეთის ქალაქებში საპროტესტო აქციები დაიწყო. რელიგიური სიძულვილის მოტივით ასობით პირმა მეჩეთის დაწვაც სცადა. პროტესტის მიზეზი თავდამსხმელის ეთნიკური კუთვნილების და რელიგიური მრწამსის შესახებ გავრცელებული დეზინფორმაცია გახდა. საზოგადოება ქართული პარიზის ოლიმპიადის გახსნის ცერემონიალს გამოეხმაურა. ამერთის შეხედვით უწყინარი მხატვრული ინტერპრეტაციით საერთაშორისო რადიკალურმა ნეოლიბერალურმა ძალებმა დიდი პროვოკაცია მოაწყვეს და კიდევ ერთხელ მოსინჯეს მსოფლიო საზოგადოების მზაობა ეგრეთ წოდებული ლგბტ იდეოლოგიის მიმღებლობისადმი, თქვა მე ტექსტში. საზოგადოება ქართული თვლის, რომ გლობალური იდეოლოგიური ომი საქართველოშიც ისევე აქტუალურია, როგორც მსოფლიოში. გამჭვირვალობის კანონმა უკვე მოახდინა ყველა იმ საერთაშორისო თუ მათი მოკავშირე ადგილობრივი ძალის და ინსტიტუტის გამჭვირვალობა, ვინც რეალურად ქართულ იდენტობასა და სუვერენიტეტს ებრძვის. არანაკლები მნიშვნელობის იქნება ქვეყნისთვის ოჯახური ღირებულებებისა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ კანონპროექტის მიღება. პარიზის სკანდალის ფონზე კიდევ ერთხელ გამოჩნდა, რომ აღარ არის მოვლენების შორიდან ცქერის რო. ყველამ უნდა გამოიჩინოთ სამოქალაქო სიმტკიცე და დავდგეთ იდენტობის და მშვიდობის დაცვის სადარაჯოზე, ნათქვამია წერილში. ეს არის ყოველად მიუღებელი, შემაშფოთებელი გულსადკენი რელიგიური ცნობების შეურაცხყოფა. რასაკვირველია, ყველა ადამიანს აქვს გამოხატვის თავისუფლება, ადამიანის უფლებები უნდა იყოს დაცული, მაგრამ პროპაგანდა და იდეოლოგიზაცია, თქვა, იდეოლოგიზება ამ მოვლენების ბუნებრივია, ჩვენს შეშფოთებას იწვევს. ამ ტენდენციების განვითარება წარმოუდგენელია საქართველოში. ეს მიუღებელია ჩვენი ერის ბუნებისათვის, მიუღებელია ჩვენი საზოგადოებისათვის. ქვეყანა უნდა იაროს ევროპული ფასეულობებისკენ, დასავლური ფასეულობებისკენ, მაგრამ იმ ფასეულობებისკენ და იმ ფასეულობების დასამკვიდრებლად, რაც არის ერის ბუნებისთვის მისაღები. და არასოდეს არ იქნება მისაღები ნეოლიბერალიზმის მიერ დამკვიდრებული ტენდენციები. თავდაცვის მინისტრმა თავდაცვის ძალების კაპელანთა კორპუსთან შეხვედრა გამართა. ირაკლი ჩიქოვანმა გამოთქვა მზაობა, ხელი შეუწყოს სამხედრო ქვედანაყოფებში ტაძრების და სამლოცველოების აღმშენებლობას. თავდაცვის ძალების სხვადასხვა ქვედანაყოფში მოქმედებს 19 ტაძარი, შენდება 5 ეკლესია. ძალიან ღმაშინაარსიანი, მეგობრული ურთიერთ გაგების საოცარი ატმოსფეროს უფერდა. თანამოაზრება იყო აბსოლუტური, ალბათ თემა არ დაჩენია საკითხ, რომელმაც ჩვენ თანხმობა არ ქონოდა ამ საკითხებში. მინისტრმა ბრძანა, რომ ძალიან დიდ როლს გვანიჭებს ჩვენი თავდაცვის ძალების ფსიქოლოგიურ და მორალურ ზნეობრიობაში და ჩვენც აი მოტივირებული უფრო ვეცდებით შევასრულოთ ეს მისია. შევთანხმდით, რომ გვექნება ინტენსიური მჭიდრო ურთიერთობა და აღვითქვა დახმარება ყველა იმ საკითხებში, რომელიც აც გააძლიერებს თავდაცვის ძალებს და ჩვენს კაპელანთა კორპუსს. ფიქრობ, რომ ესეთი შეხვედრა ძალიან მნიშვნელოვანი არის. მან საუბრა თავდაცვის ძალებში სამხედრო მოძღვრების კაპელანის მსახურების შესახებ, ასევე იმ სამლოცველოებთან აზრების შესახებ, რომლებიც აშენებულია და უმრავლეს ჩვენს ბაზებზე არსებობს და ფუნქციონირებს. და ასევე ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ მან საუბრა, სადაც არ არის იმ ესე იგი სამხედრო ბაზებზე აზრების აშენების შესახებ. სახელმწიფო მინისტრმა და წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის დელეგაციის ხელმძღვანელმა მემორანდუმი გააფორმეს. შეთანხმების მიზანია ინფორმაციის გაზიარება 90-იანი წლების შეერაღებული მოქმედებებისა და აგვისტოს ომის დროს უგზო-უკვლოდ დაკარგულ პირთა მოძიების პროგრამის ფარგლებში.
Recepta gazul șesache, purtiet ca pe memorandum, ischal moțerat, armoadgens, programul transformației procesului cadat, cum o lider ert, tascurit, administrațiul nabicis, ocehe bis componente, șupasonat, gansa horțiele blat, data maximal uraticna stațului, anul de lobby șesabamiset, ocehe bis suplebebi, da personaluri, monacemebi, mati caucina rebuli, ahoblebi schodrisa, da, că s-a copelis, da, că nis procesi. Ez documenti ugzo uklo dakarguli pirebis natesavebis tanadgomastan dakavshirebuli monatsemebis gaziareba sheekheba. Ez gakhlavt chveni da sakartvelos khelisuplebis ertoblivi zalisqmevis dasturi ugzo uklo dakarguli bevri ojakhis mimart, vin cheiaregebuli konfliktebis shedegat mzime vitarebashi aghmochnda. Mati saqiroebis dakmaqopileba kompleksuri amotsana aradgan. Gaurkvevloba romelshits mat utsevt tskhoreba itsovs mtsvave socialur da psikhologi ur problemeps, rats tavistavat gamoțoeva da grdzelvadian chartulobas moitkhovs. Dghes chveni ak qopna da memorandumis khelmoțera miznat isakhavs gansakutrebul vitarebashi mqopi ugzo uklot dakarguli adamianebis ojekhebis dakhmarebas. Es aseve gakhlavt kidev erti tsingadadgmuli nabiji. Ucxo kveqnis mokalakeebs janftelobis dazghevis polisis shezena iustitsiis sakhlebshi shezlebat. Polisi ertsliania da mteli kveqnis mashtabit svadesva samedicino momsakhurebas moitsavs. Akhali servisi auktsionis tsesit cherchel sadazghevo kompaniya imedielis da iustitsiis sakhlis partnerobis parglebshi amokvedda. Servisit uko itsargebla pirvelma momkhmarebelma. Erdo sektori servis tavazovt momkhmarebels da nebismer ucxo kveqnis mokalakes sheudzlia ro ertsliani samedicino dazghevo iustitsiis sakhlis 121 filialsa da 20 mobiluri iustitsiis sakhshi sheidzinos. Dgheisatvis iustitsiis sakhli nebismer momkhmarebels 500-amde servisatsubis sakartvelos tels territoriaze. Iustitsiis sakhshi momkhmarebeli randomime tsuts shezlobs operatortan sheidzinos aghnishoul dazghova da shemdeg rom elektronul postaze miigos polisi elektronul formatshi da uqe shezlobs dazghovit sargeblobas. Aghnishoul dazghova tsqoqvaqnis მოქალაქეებს საქართველოს ყოფნისას დაეხმარებათ ჯანმრთელობასთან დაკავშირებული სერვისები მიიღოთ მარტივად და ხარისხიანად. ეს ამ ვეის დაინფო პაბლიკ. დიდი მადლობა იუსტიციის სახლს სამედიცინო დაზღვევის ამ შემოთავაზებისთვის. მე სამხრეთ აფრიკის მოქალაქე ვარ და სამედიცინო ხარჯები ტვირთად დააწყობოდა ჩემს ოჯახს. ამიტომ ბედნიერი ვარ რომ ეს სერვისი ხელმისაწვდომი გახდა უცხოელებისთვის. დიდი მადლობა იმ კარგი მომსახურებისთვის რომელიც იუსტიციის სახლში მივიღე. Ota chamugia samsxe javakhetis saxmtsipo tsqunobultan ertad sopel tsqrutshi meputkreebs shexta da akhali saxmtsipo programa gaatsno. Meputkreebs daufinansebat sqebis ghirebulebis 50% 70 larande tanxas kaze 5000 larande erd beneficierze. Programashi monatsileobis misagebat biznes operators unda qavdes putkris aranakleb 10 ojakhi. Celebrities gamalu bashi araerti komizieba gavatarit imistvis rom kheli shegvetspo fermerebistvis 200 meti kooperativi davafinanset sva sva aghchurulobis shezenashi aseve skebis ganakhlebashi gavazliret laboratoruli shesadzlobebi rats zalyan mishnolovani iqo imistvis ro dghes absoluturat sheuperkhebla sheileba taplis eksporti da khortsieldzeba matchulis evrokavshiris bazarze svadasva regionis kvekhnebshi ratkomaunda chven gavagzelib სამცხე ჯავახეთში მეფუტკრეობა საკმაოდ განვითარებული დარგია. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ჩვენს მთავრობას აქვს გეგმა, რომ კიდევ უფრო განავითაროს ეს დარგი. მნიშვნელოვანია, რომ მიგეგმება ახალი პროგრამა, რაც გულისხმობს მეფუტკრეობის ხელშეწყობას. სკა გვაქვს ხარისხიანი, იმიტომ რომ ჩვენ გვიხდება როგორც დასავლეთში, ისე აქეთ ნინოწმინდაში და ცოტა იქითაც კიდე თაბარობა. ამიტომ გვინდა კარგი სკები. და ახლა უშუალოდ რომ მინისტრისგან მოვისმინეთ ეს ძალიან გვესიამონა რა თქმა უნდა და რა თქმა უნდა ძალიან კარგია მეფუტკრეობა სამხალისებელია ნომერ პირველი ხვალ დილის 7 საათამდე წყალმომარაგება შეზღუდება წავკისის, კიკეთის, კოჯრის, წყნეთის, ბეთანის, ახლდაბის, კვესეთის და სამადლოს მოსახლეობას. ჯორჯიან უოთერენდ პაუერში აცხადებენ, რომ დასრულდა წყნეთის გზატკეცილის წყალმომარაგების სისტემის რეაბილიტაცია, ახლა კი გადაერთების ბოლო ეტაპი მიმდინარეობს. ჯორჯიან უოთერენდ პაუერმა 3.6 მილიონ ლარამდე ინვესტიცია განახორციელა, რის ფარგლებში სრულად განახლდა სასმელი წყლისა და წყალარინების მილსადენები ჯამური სიგრძით 2.5 კილომეტრი. დღეის მდგომარეობით 2 აგვისტოს სამშენებლო სამუშაოების ძირითადი ნაწილი უკვე დასრულებულია, ამ წუთებში მიმდინარეობს ბოლო მონაკვეთის არსებულ ქსელთან გადაერთების ღონისძიებები.
Ასულთან მდინარე ქსანზე სახიდე გადასასვლელის რეაბილიტაცია მოძრაობა აღდგენილია ორი ვეზოლზე. ხიდის საბოლ ნაწილზე დაზიანებული იყო ბეტონის დამცავი ფენა, რაც საფრთხეს უქმნიდა ავტოტრანსპორტის უსაფრთხო გადაადგილებას. დროზე ადრე დავასრულეთ სარეაბილიტაციო სამუშაოები. Როგორც ცნობილია, გადაუდებელი აუცილებლობიდან გამომდინარე საჭირო გახდა ხიდის რეაბილიტაციო სამუშაოების განხორციელება. 5 ივნისს გამოვაცხადეთ, რომ ორი თვის ვადაში აღნიშნულ მონაკვეთზე შეზღუდული იქნებოდა ეტაპობრივად ცალიზოვზე მოძრაობა. დღეის მდგომარეობით აღნიშნულ მონაკვეთზე დასრულებულია სავალნაწილზე მუშაობა, ორ მხრივად გახსნილია მოძრაობა. ხელოში ჭავჭავაძის გამზირის რეაბილიტაცია მიმდინარეობს. პროექტი რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან ფინანსდება და მისი ჯამური ღირებულება 2 მილიონ ლარზე მეტია. იგება ურფენიანი ასფალტის საფარი, მიმდინარეობს ტროტუარებისა და სანიაღვრეს სისტემის მოწყობა. სამუშაოებს კახეთში სახელმწიფო რწმუნებული გაეცნო. გავეცანით ქალაქ თელავში ჭავჭავაძის გამზირის სრულ რეაბილიტაციის პროცესს. აღსანიშნავია, რომ აღნიშნული პროექტი საერთო ჯამური ღირებულება შეადგენს 2 მილიონ ლარზე მეტს, ხოლო მისი მოცულობა არის 1 კილომეტრზე მეტი მონაკვეთი. ეწყობა ფეხით სასიარულო ბილიკები, რომელიც არის ქვაფენით მოპირკეთებული, ასევე გზები ადაპტირებულია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე. პროექტი არის ზოგადად 2-წლიანი გარდამავალი პროექტი, მაგრამ როგორც ხედავთ, სამუშაოები ინტენსიურ რეჟიმში მიმდინარეობს და ჩვენ წელსვე ვაპირებთ ამ გზის სრულ რეაბილიტაციას. ელსას ზაფხულის სამართლის სკოლის ფარგლებში საქართველოს ევროპის ქვეყნებიდან 20-ზე მეტი სტუდენტი სტუმრობს. ახალგაზრდები ქუთაისის აეროპორტს ეწვივნენ და აეროპორტების გაერთიანების გენერალურ დირექტორს შეხვდნენ. მათ სახელმწიფოს უსაფრთხოებისა და საერთაშორისო სამართლის თემაზე ლექციაც მოისმინეს. ევროპის სხვადასხვა ქვეყნიდან იურისტი სტუდენტები არიან ჩამოსულები, რომლებსაც საქართველოს აეროპორტების გაერთიანების მიერ ჩაუტარდათ ტრენინგი სახელმწიფო უშიშროების პროგრამასთან დაკავშირებით. მათ გაეცნოთ საკანონმდებლო ბაზა და ის პროცედურები, თუ როგორ მიმდინარეობს საავიაციო უშიშროება და რა სამართლებრივი დოკუმენტაცია არეგულირებს აღნიშნულ საკითხს. ჩვენთვის აღნიშნული ღონისძიება მნიშვნელოვანია იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოს აეროპორტების გაერთიანება და UAG აკადემია მუდმივად ზრუნავს ახალი თაობის გაზრდაზე. ქუთაისში დავით აღმაშენებლის მოედანზე მულტიფუნქციური საგამოფენო სივრცის კონსტრუქციული და არქიტექტურული ნაწილის მშენებლობა დასრულდა. ყოფილი მუზეუმის შენობის რეკონსტრუქციისთვის რეგიონების ინტეგრირებული განვითარების პროგრამიდან 5 მილიონ ლარზე მეტია გამოყოფილი. მოეწყობა ტერასა მთავარი მოედნის ხედით და ამფითეატრის ტიპის სცენა ასიმაყურებლისთვის. აქტიურად მიმდინარეობს აღმაშენებლის მოედანზე მულტიფუნქციური ცენტრის მშენებლობა. ძირითადი სამუშაოები დასრულებული არის. სახელმწიფოს მხრიდან 5 მილიონ ლარამდე იყო გამოყოფილი აღნიშნული შენობის რეკონსტრუქციისა და მშენებლობისათვის. ძირითადი სამუშაოების დასრულების შემდეგ ქალაქი მიიღებს ახალ მულტიფუნქციურ სივრცეს, რომელიც მიმზიდველი იქნება ჩვენი ქალაქელებისათვის და ჩვენი უცხოელი ტურისტებისათვის. ქალაქის მერის მოვალეობის შემსრულებელი ბატონ დავით ერემეიშვილთან ერთად დავათვალიერეთ ქალაქში მიმდინარე სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტები, მათ შორის ქალაქის ცენტრალურ მოედანზე მიმდინარე მულტიფუნქციური ცენტრის მშენებლობის პროცესი. დღეს სხვა სიახლეებს გაიცანთ ჩვენ ვებგვერდზე rusovi2.gr. კურიერი კი გემშვიდობებით 6-ამდე. ტრაფიკი.